ერთხელაც მივიღე მეილი, რომ ვიპოვეთ თქვენი ახლო ნათესავი და მუშაობს NASA-ში. როგორია ამ გაურკვევლობასთან ერთად ცხოვრება? მე ჩემ შეიძლება არ ესიამოვნოს რომ გაიგოს ეს ამბავი, მაგრამ ნუ მეც ხო მაქვს ჩემი უფლებები. ბოდიშს ვთხოვ იმდენჯერ, რამდენიც საჭირო იქნება. არანორმალურად მნიშვნელოვანია ბავშვისთვის თურმე ეს აღიარება დედის მხრიდან. რასაც ვეძებთ სიმართლეს, ზოგჯერ ბევრად უფრო მწარე და მტკივნეული გვხდება. მზად ხართ ყველაფრისთვის? შენი ბრალი არ არის, ვინმე თუ არ გიღებს, იმის ბრალია, რომ ატარებ ამას შენში. ეს არის ეს განგრევს. შავი წერტილით ნიშნავს შვილს, რომელსაც აშვილებს, რომ მერე იპოვოს. აი აქ ყურში ქონდა ჩარჭობილი შავი თვალი, ესეთი, ხო, რომელიც მერე ამოუღეს, ანუ ნიშანივით იყო. ყველაფერი დალაგდება და მერე აი ვერ წარმოიდგენთ რა მარტივი იქნება ცხოვრება. ანუ იმდენი რაღაცა პატარ-პატარა დეტალია, რომელიც ერთ დიდ კითხვის ნიშანს აჩენს, რომ სადღაც აი უნდა შეიკრას და აი ეგ მომენტი მაქვს, ვერ კრავ. ჯობია იცოდე, რომ მართლა მისიით მოსული ხარ ამ ქვეყნად რა. ზუსტად იმიტომაც მოხდა ეს ყველაფერი შენს ცხოვრებაში, რომ აი ყველაფერი ესე შემოტრიალებულიყო.